კასიკეში ყოფნა ნიშნავს ეს დიდ და კონკრეტულ უსამართლობას და იმას, რომ საქართველოს ჯერ კიდევ ყავს პოლიტიკური პატრონები, პოლიტპატრონები, კლასიკური მისი გარდები, თუმცა ნიკა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ იმყოფება ციხეში, რომ მან მისი დაჭერა და დატყვევა გადაწყვიტა ხელისუფლებამ და მერე ეს მათი, ასე ვთქვათ, ჩანაფიქრი უკვე განახორციელა და სიხვდილეში მოიყვანა კლანმა, დასანქცირებულმა, მართულმა კლანმა, რომელიც მართავს თავის მხრივ სასამართლოს. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, კლასიკური кейსი იმისათვის, როგორ შეიძლება ადამიანი პოლიტიკური შეხედულებების ან პოლიტიკური მიზნების და გამო იყოს ციხეში. ნიკა გვარამია დღეს არის ამის განსახიერება. ალბათ ყველაზე უსამართლო დაჭერილი პატიმარია დღეს საქართველოში. შესაბამისად მე მოვედი იმისთვის, რომ გავაპროტესტო ეს მოვლენა, რომელიც უსამართლობა, მოვედი იმისთვის, რომ სხვა ადამიანებთან ერთად ჩემი ქვა გავაგონო საქართველოს პრეზიდენტს, ქვეყნის კონსტიტუციის გარანტს და უმაღლეს მთავარსარდალს. მას ძალიან მოსწონს, როდესაც პროტოკოლურად მის მიმართ არის ხოლმე დაცული ყველა მისი უფლებები და ესეც უნდა იყოს, თუმცა მას, როგორც პრეზიდენტს და ქვეყნის პირველთვის, კარგად უნდა ქონდეს გააზრებული მათ შორის თავისი ვალდებულებებიც და როდესაც ის არის ერთ-ერთი ადამიანი, ვისაც შეუძლია ერთ ხელის მოწერით ადამიანი გაიყვანოს სამშვიდობოზე, გაათავისუფლოს და ეს დიდი უსამართლობა აღმოფხვრას და ეს მისი ვალდებულება უნდა იყოს როგორც პრეზიდენტის, ის ამას არ აკეთებს გაუგებარი მიზეზების გამო და შესაბამისად, ხო, მე მისი სწორი ნარატივები მომწონს, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანი განიშნება პირველ რიგში მისი სწორი ქმედებების მიხედვით და სამწუხაროდ ზამუზურაბიშვილი ქმედებების ნაწილში მნიშვნელოვნად ჩამორჩება იმ სწორ ნარატივს, რომელიც მას ბოლო პერიოდში აქვს ხოლმე. ანუ ფულს განცხადებებით არ უნდა შემოიფარგლებოდეს, ხო? ზუკა, ჩვენ გვახსოვს ფორმულას დამფუძნებლის ამბები მიმდინარე საქმე, ხო? ასევე ტელეპროდის დამფუძნებლის ოჯახის მიმართ მიმდინარე საქმეები. მთავარი არქის დამფუძნებელი არის ციხეში. რისთვის იყენებს ეს ხელისუფლება მართლმსაჯულებას? ხელისუფლება მართლმსაჯულებას იყენებს და ეს ახალი არაფერი არ არის ამას შეუტყვი პოლიტიკური მიზნებისთვის და ეს მიზნები არის რაღაცნაირად საკუთარ სტამებს ჩაბაუჭება, საკუთარ ძალაუფლებაზე ჩაბაუჭება. დღეს ფაქტურად მიტაცებული არის რეალურად სახელმწიფო, იმიტომ რომ ზღვარზე, ლეგიტიმაციის ზღვარზე გაიარა წინა არჩევნებმა, განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტ კითხვის ნიშანი გააჩინა თვითმართველობის არჩევნებმა დიდ ქალაქებში და ასე შემდეგ და 2024-ში ხელისუფლებას აქვს ძალიან ისეთ სერიოზული გამოცდა, იმაზე უფრო სერიოზული, ვიდრე აქამდე ქონია. შესაბამისად ისინი მედიასთან ბრძოლას ახორციელებენ იმისთვის, რომ მათ რაღაცნაირად შეძლონ 2024-ში თავის ხელისუფლების გაგრძელება და ხელისუფლების კიდევ ერთხელ მიტაცება. ერთადერთი მიზეზი მედიასთან ბრძოლის წარმოადგენს ის, რომ მათ უბრალოდ უნდა ხელისუფლებაში დარჩინა და არალეგიტიმურად და არასამართლიანად. და შესაბამისად ამ ყველაფერში ხელს უშლის მას მედია და აი ეს ბრძოლაც არის მედიის წინააღმდეგ.